მადლობ კიდევ ერთხელ და კარგ საღამოგისურვებთ. მადლობ. Ატოლევას ვიდა ორი დისციპლინაზე მითხარს მისურვებთ სრული განახლების შემდგომ. ეს პირველი სესაკრია. გამარჯობა. მე ლეო გაბრიაძე, ვარ სამხატვრო ხელმძღვანელი გაბრიაძის თეატრის. დღეს არის 42 სეზონის გახსნა. ეს მოხდა 91 წელს და თეატრი იყო მამაჩემის ლაბორატორია, სადაც დრამატურგია, თეატრობა, ხანდაკების შეიძლება გაერთიანება ერთ სიუჟეტში და თავისი ისტორიების პროლოგი. ანამდე კინოში მუშაობდა ეროს და ალბათ გინახიათ მისი ფილმები. რახან ავიაციასთან ვართ დაკავშირებული, მასაც უყვარდა ავიაცია, ეს იქნება მიმინო, კინძაძა, საერთოდ არ მახსოვს კიდე რაღაცა იყო კიდე ავიაციაზე. და შერეკია. შერეკია არის საერთოდ მიძღვნილი პირველ ქართულ ავიატორებს. ნათესავი ყავდა, რომელიც ამაში იყო ჩართული 19 საუკუნეში და ბებიაჩემმა მოუყარეს ეს შორია, ამით იყო ინსპაირებული. ეს ჩვენ ნახავთ ჩემი გაზაფხულის შემოდგომას. ეს არის ჩვენი უძველესი სპექტაკლი, რომელსაც ვთამაშობ. მოქმედება ხდება ომის შემდეგ ქუთაისში. იმედია მოუწოდება პირველად ვართ ჩვენთან თეატრში. აბა მაშინ დიდი იმედებით მოგეწონებათ და მადლობს მომბრძანდით. ეს ჩვენი ახალი სეზონია, ახალი რემონტი. Olmaz. Esiyeri şimşiri şops. Çayına gidip pullar etmişsiniz bet. Sindidrita siparulit gayevlişeni sitotskle. Umendes sibereş. Satskallos sen.
ისა პირველი მინდა აღდგომით თქვათ მოგზაურებისთვის რო გამონაგეთ რო შემოგვიერთდით და ჩვენი კომპანიის 15 წლის იუბილეის აღნიშვნასა და ჩვენთან ერთად. ბევრი რამის პამიდა და ამიტომ გამოწერე რაღაცები რომ არ გამომჩეს და ამისთვის მაგალითად. მაქსიმალურად ვესწრები რომ გარემოდან გამომდინარე საფუძველები თავი არ შეგაცნოთ, თუმცა გარკვეული ტრადიციული საფუძველები მაინც ჩვენს დღევანდელ ყოველდღიურ ასე ვთქვათ გამოხმარებულ გავაუქმოთ თქვენი დავიტანხმები და კვარტეტი ხამია. თუ არ შეწუხდებით პირველი მისავნება თქვენი მხრიდან როგორც ქართული ტრადიციული განსხვავებით ჩვენი 10 წლის იუბილეისა ჩვენ გადავწყვეტეთ 15 წლის იუბილეის შედარებით უფრო მცირე მასშტაბებით დაგვენიშნა. ამას თავისი მიზეზები აქვს. უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, გლობალური სიტუაცია, რაც ჩვენ სირგულირ უყურებს. თუმცა ჩვენ არ გვინდოდა ჩვენი იუბილეა აღნიშნვის გარეშე დაგვეტოვებინა, ამიტომ დღეს აქ ვართ, მაგრამ მინდა გავიხსენოთ თუ როგორ აღნიშნეთ ყვარლის ედემში ნაწილი სტუმრებისა იქაც იყავით ჩვენი სამდღიანი იუბილე, რომელიც სულ რაღაც 5 წლის წინ იყო და უცებ მალე 5 წელს გავიდა. ხო
ცეცაღრუბლებისგან გაიწმინდა თითქოს სამი ხდება ზღაპარი სვისი საქართველო არ ვიცოდა ჩვენი საქართველო აქ ქალწულ მარიამის რემანებია ჩემი ოჯალეშის მტევანები დღესაც თუ კი ჯვარზე ვნებია მე ჩემს ვაზის ჯვარზე ვევნები გამოგიგზავნის პატარა ვიდეოები სიმართლით ჩვენ შევახსენეთ 23 სექტემბერია და არ დაგავიწყეთ და გამოგიგზავნის, მაგრამ გამოგიგზავნის პატარა ვიდეოები, როდესაც თავიანთი სურვილები და მილოცვები გაგვარდეს. In the dynamic world of business aviation, successful partnerships are built on trust, dedication, and shared goals. As we commemorate this milestone, we look to the future with excitement and optimism. Together, we'll continue to redefine the standards of excellence in business aviation and ground handling services. Beyond the thrill of flying, aviation is about connecting people, cultures, and ideas. It's a bridge that brings Azerbaijan and Georgia closer together. In the ever-changing skies of aviation, ASG Business Aviation and VIP Aviation soar together, united in their pursuit of excellence.
Dear colleagues of VIP Aviation Company, Happy 15th anniversary. Many happy returns, Miriam, and congratulations on 15 years of excellent service. VIP Aviation. The symbol for 15 years is crystal, therefore, cheers! Hi Miriam, congratulations on your 15 years anniversary. We by FAI Aviation Group wish you and all VIP Aviation team all the best. Thank you very much for your great support during all these years, and we're looking forward to expand our relationship also in the future. Take care. Congratulations on 15 years anniversary. Your anniversary is a testament to your hard work and commitment to excellence. We are wishing you many successful years ahead. Your partnership and your friendship are very valuable for us and stand apart of the rest. As you manage to create a unique Georgian family environment among very aggressive and competitive aviation community, VIP Aviation made even the competitors to know each other from different sides. VIP Aviation, Harmony Jets wishes you a very happy anniversary for your 15 years. You are the best handler we have in Georgia. Hello! Congratulations to our friends at VIP Aviation on your 15th anniversary. Best wishes from everybody at Hadid for more success and bright future. And keep up the excellent work. Thank you. Мириам, друг и партнер, хочу поздравить вас и вашу компанию с 15-летним юбилеем VIP Aviation. Пожелать компании стабильности, развития и дальнейшего роста. А вам, как руководителя, крепкого здоровья и сильного духа, чтобы поднимать вашу компанию только вверх. Качурин Александр, компания Камлюс, Казахстан. Dear colleagues at VIP Aviation, thank you very much for the excellent service through all these years. We wish you a happy 15-year anniversary. All the best wishes from our team here in Clearway at Latvia Riga. All the best. Cheers. Congratulations, Miriam, and VIP Aviation for your 15th anniversary. Thank you very much for your dedication and loyalty to your customers and to aviation in general all these years. All the best in the future. Dear friends from VIP Aviation Georgia, today I want to join the many congratulations on your 15th anniversary. I wish you long years of prosperity. You're doing your job honestly, professionally, and with great inspiration.
შენი მოსლამაზის გამოსლამაგონია შენი ქებას გამარად გამიგონია კიდ მეძინოს მაინც სულში ვიზიტა თუ არა თანამშრომლები რაცა უნდა ძლიერ იყოს დამფუძნებელი ფინანსურად შესაძლებლობებით თუ არა თანამშრომლები თითოეული ადამიანის შრომა ის შედეგი რაც დღეს ჩვენ გვაქვს ეს შედეგი არ იქნებოდა არ დადგებოდა ჩვენ 10 წლის იუბილეზე დავამზადეთ სპეციალურად მინიატურა ცათფერენი რომელიც პირველი მფლობელი არის გიორგი ჭოიძე 10 წლის ვიპავიეიშენის შექმნაში მიღებული წვლილისთვის 10 წლის განმავლობაში რაც მან გააკეთა ჩვენი კომპანიისთვის. დღეს კოლექტივში ჩვენ ყავს 2 ადამიანი, რომელიც 10 წელია ხნის ვიპავიეიშენს. მე მინდა ბატონი დავით წეროძე და ალექსანდრე გალდავაძე ვიხმოდა მათ გადავცე სიმბოლური საჩუქარი, ჩვენი ცათფენი ძალიან შეხვებულია რომ გზაში არ გაფუჭდეს ამ ილიამაც არ გახვალ მადლობა იმისთვის რომ აკეთებს ვიპავიეიშენს დიდი მადლობა. ჩვენ როცა გადავწყვიტეთ 15 წლის იუბილე აღვევით და კომპანიის დამფუძნებლებს, კომპანიის კოლექტივს გუნდს, თითქმის ვიფიქრეთ რა გაგვეკეთებია იმისთვის, რომ ჩვენი ეს საღამო დასამახსოვრებელი ყოფილიყო არა მარტო როგორც საღამო, არამედ დასამახსოვრებელი ყოფილიყო სტუმრებისათვის რა გაგვეკეთებინა ისეთი. ბევრი ფიქრის მერე გადავწყვიტეთ დაუბრუნებოდით ქართული ალექსის სახლის. და გადავწყვიტეთ შეგვექმნა მინიატურა, რომელსაც დავაქვით პირველი ავიატორი. მართლა ვაჩვენოთ მინიატურა, როგორ იქნებოდა მინიატურა პირველი ავიატორი. პირველ ქართულ მფრინავს კონსტრუქტორს ბესარიან ქებურიას საქართველოს სამოქალაქოების ფუძემდებასა და სრულის ჩაბმის. მინიატურაზე გამოსახულია ბესარიან ქებურია, ბერლიოთ 10, რომელთაც მან განახორციელა პირველი ფრენა საქართველოში. ნაკეთობა დამზადებულია ლიმიტირებული რაოდენობით და იქ გადაეცემა ჩვენი კომპანიისა და ჩვენი კომპანიის მხრიდან იმ კომპანიებს, რომელსაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანეს კომპანიის განვითარებაში.
მე მინდა პირველი გადავცე გიორგი მოლოდინაშვილს. მინდა შემდეგი გადავცე ბატონ გიორგი ისაკაძეს. დიდი მადლობა, მე მაქვს ერთი ეს შემოთავაზება თქვენთან. როგორც დამზადდა, მათ შორის კიდევ რამდენიმე ვიდეო, რომელშიც ვექირებდა და ისევე როგორც თქვენს მიერ აემბლიზის დამზადება, გავაკეთეთ პირდაპირ ეთერში, სადაც მე და გიორგი მოლოდინაშვილი გიმასპინძლებთ VIP Aviation-ის 15 წლის აღსანიშნავად. ეს იქნება საქმიანობაში უახლოეს დღეებში, როცა თქვენ დაგჭირდებათ და BMG-ის გუნდს იქვე გადავცეთ ეს ყველაფერი ერთად. ირაკის წელს გამოიგნახეთ. მე მინდა ბატონ ნოდარ გურიბაშვილს გადავცე. ბატონ გიორგი ანდღულაძეს გადავცე. ბატონ ივანეს მინდა გადავცე. აბლოკ. მართალია თეატრში დააგვიანე, მაგრამ ალეკოს ვიცნობ, მე მგონი მას VIP Aviation-ი დაფუძნდა და მანამდე ვიცნობ 2000 ხო, იგივე ზონა. პირველ ჩვენი გასვლა იყო. ისეთ ქვეყანაში, რომელიც დღეს ომობს, მაგრამ ბელორუსში იყო, მაგრამ სადღაც 5 წელი ერთმანეთს. დიდი მადლობა მეგობრობისთვის, დიდი მადლობა გვერდით გონისთვის. ბატონი ირაკლი არ არის, მაგრამ აჩიკო შეოდა გადაცე. უარა პირიანის დახმარება და გვერდით გომა. ჩვენი პირველი გამოფენაში მონაწილეობა ნამდვილად არ შედგებოდა. ბატონო დავით. მე ხო გიხარით, არ წახვიდეთ. მე მინდა ბატონ ლევანსაც გადავცე. მაგრამ გული არ გახდა თუ საჩუქრად. არავინ არ რჩებით და საჩუქრებს ეხა დავარიგებს სხვა საჩუქრებს რაც გვაქვს.
მადლობა ჩვენს გვერდით ყოფნისთვის, დიდი მადლობა უბრძანებისთვის. კარგია, როცა 15 ივლისს აღვნიშნავ, მაგრამ სანამ მოვიდოდით 15 წლამდე ძალიან დიდი გზა გავდოთ. ერთი სიტუაცია მინდა მოგებათ შეიძლება ხარ ეს ჟერდეს ცოტა რაღაც პირადი ისტორიების და მასალების გამოგვეყანა, მაგრამ ეს უნდა მოგებათ. ჩვენ როდესაც პირველად გამოფენაზე წავედით, ამ შესახებ ცოტა მოგვიანებით კიდე გეტყვით. უბრალოდ მირიამ ჭოიძესთან დაკავშირებით თუ და ის გამოთქვა დღემდე ორში მიზის და ხშირად იმეორებ ხოლმე. ლონდონში ფამბურგში წავედით პირველ სამეცნიერო გამოფენას, სადაც დღემდე ავედით რა, მაგრამ ნაწილი კომპანიის ფული იყო, ნაწილი ნასესხები, ნაწილი იქ და უნდა აღვნიშნო, რომ გარკვეული ფინანსური დახმარება მირიამმა გამიცედა. თან აეროპორტში მაცილებს და მიდი მიხედე საქმეს ინვესტიციების შედაელაპარაკები გეუბნება მილიონერი ხდება და ამ დროს დუღზე ვაწვევ იმათო კოალიცია სადაც ასე იყო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და მადლობა იმისთვის რომ კოლეგიალური დამოკიდებულებით გამოიშევით ჩვენდამი, მადლობა იმისთვის რომ გვერდით გახართ, მადლობა იმისთვის რომ გეხმარებით და მადლობა იმისთვის რომ ჩვენს გვიზრდით. მე მინდა ჩემი პატარა კლიპი შემოგთავაზოთ როგორ იწყებოდა ვიპავიეიშენი და როგორ მოვედით დღევანდელ დღემდე.
მოციმციმე მიყვარდი და მიყვარხარ სულ მუდამ მეყავები სურდა შენის ხედები დამხუჭოდა სურდა შენის ხედები დამხუჭოდა საყვარელს უნდა შევიტყვარები საგამები უნდა დაცვო მაგრამ არა მიღებს ოცნების და შეგიყვარა შენი აღამე შენი ათოვა შენ ვიდარდებ და ისიც ამოვა შენ თქვი და ისიც მოვა მაგრამ არაფერს გთხოვს თავისთვის თოს თავისთვის მოგესალმებით კიდევ ერთხელ საღამოშვიდობის ძალიან საინტერესო საღამოა და ძალიან მიხარია რომ ვესწრებით ჩემი გადმოსახედიდან ერთ-ერთი თვალსაჩინო კომპანიის საღამოს იუბილეს მე მინდა კლიენტ კოლექტივს განსაკუთრებით მირიან სარიშვილს მიულოცო დღევანდელი დღე ჩვენ თვალწინ ნამდვილად განვითარდა და გაიზარდა ეს კომპანია და მე მიხარია რომ არა მარტო საქართველოში არამედ მთელს რეგიონში ხელისაჩვენები კომპანია და მე კიდევ ერთხელ მინდა რომ ძალიან დიდ წარმატება გისურვო როგორც შენ ასე კლიენტ გუნდს გილოცავ კიდევ ერთხელ მე ორი ციკლს დავამატებ რომ მაქვს პატივი გიორგი მოლოდინაშვილთან ერთად ჩვენებურად შევეხიდოთ ინდუსტრიას რომელიც გონია რომ არ უნდა იყოს იქ სადაც არის გონია რომ ქებურიას ალექსანდრე ქართველის და ის რაც ქართულ დნმ-შია ის არ უნდა ხდებოდეს იმ ინდუსტრიაში რაც ეხლა არის და ის რაც იქოქება ვიპავეიშენის სახით მირიან სარიშვილის მისი გუნდის სახით მინდა უსურვო რომ სხვანაირად გავგიჟდეთ, სხვანაირად ვიფრინოთ გულისხმობ ინდუსტრია განვითარებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია უბრალოდ რომ ეს ყველაფერი იყოს იქ სადაც არის და დარწმუნებული ვარ თქვენ წვლილს შეიტან თავ ყველაფერში. ამის დასტურია 15 წლის იუბილე, ეს გამორჩეულ გემოვნებით ახსავსე საზოგადოებაში, სიტუაციაში, ვითარებაში ჩვენი ლევან კობიაშვილის მასპინძლობით და აგერ დათო არჩაძის და მისი არაჩვეულებრივი კვარტეტის გვერდში დგომით მერიან გილოცა წარმატებებს გისურვებთ და გაგვიძახით წინ იქ, სადაც ჩვენ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ მხოლოდ მას შემდეგ, რაც პროფესიონალები დაგვანახებენ სწორ გზას. ის რომ ჩვენ გვერდში ვიდგებით ყოველთვის ამის დასტური ყოველთვის გქონდეთ. ჩვენ ერთი ცალკე აღებული მე ეს რაღაცები მივიღე გიორგისგან, მოლოდინაშვილისგან. მე ჩემი მხრივ გიორგი ვიპოვე აბსოლუტურად სხვა თემიდან გამომდინარე და ესე გადავდებ თავი, ისევე როგორც დარწმუნებული ვარ, რომ 21 საუკუნეშიც გამოჩნდებიან ამ ინდუსტრიისთვის თავდადებული ადამიანები. გილოცავთ და მთელ გუნდს ბრავალს დაესწარით ოჯახები, გიცოცხლეთ. უვინეს სურვილი ეხება
სიამოვნებით მოერთხები დღევანდელ იუბილეს. მე არ ვაპირებდი ასე თქმას, მაგრამ შენი შემხედვარი როგორ არის? მართლაც როგორც გიორგი აღნიშნა, ჩვენ თვალწინ გაიზარდა, დაიბადა და გაიზარდა ვიპავიეშენი და თქვენი სახით, თქვენი გუნდის სახით მართლა ერთ-ერთი წარმატებული და ძლიერი კოლექტივი ყალიბდება. მე გისურვებ, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეთ, გაიზარდოთ და არა მარტო საქართველოში და რეგიონში, საერთოდ მთელ მსოფლიოში იყოთ ცნობილები. მე პირადად გიცნობ და შენი ხასიათიდან გამომდინარე, შენი განათლებიდან, შენი ინტელექტიდან გამომდინარე, ეჭვმეპარება, რომ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევთ. კიდევ ერთხელ უერთდები აქ სადღეგრძელოს და გისურვებ დიდ წარმატებას მომავალში. მირიანის ურთიერთობა ხშირად იწყება ხოლმე ჭკუა. უმეტეს რომ მირეკავს, ვიცი რომ რაღაცა ისეთი უნდა მითხრას, რაც გაკეთებადი არ არის, მაგრამ კონსენსუსის გამონახვა ყოველთვის შეიძლება. მართალია რა ვარ ვიტყვი? ნამდვილად. მაგრამ ეს უცხოუკაცი რო დაინახოს, იფიქრებს რომ ხოლმე ესენი ესმერდა დანას დაარტყავენო, მაგრამ მეორე დღეს ეთდება ჩვეულებრივი მეგობრები ვარ, ჩვეულებრივი ბეჭი მდგომები ვარ ერთმანეთისთვის და ჩვეულებრივად ვაკეთებთ იმ საქმეს, რაც უნდა გავაკეთოთ. ყველა მეტად. მირიან, შენ კომპანია, შენ გაგიმარჯოს, თქვენ კოლექტივს გაუმარჯოს, მთელი გულით და სულით, არა მარტო როგორც მე დავიჯერებო, არამედ აეროპორტების გაერთიანების სახელით, მინდა მოგილოცოთ ეს იუბილე, 15 წლის იუბილე, აი ახლა თინეიჯერები ხართ, ჯერჯერობით და იქრებთ გზას. ღმერთმა სიკეთით და სიხარულით გატაროთ იმ დიდ გზაზე, რასაც ქართული ავიაცია გვია. გაუმარჯოს ვიპოვეთ. დავიწყებ გამარჯობა. მე დაახლოებით 10 წელია, მე 10 წელია საქართველოში ვარ. ვიჟელი მქვია. და პირველი წელიდან ვიცნობ მირიანს და მახსოვს მეც ისეთი პირველი შეხვედრა ძალიან კბილი არ იყო რა. მაგრამ მიზეზი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს თქვა მირიან არის ერთ-ერთი პროფესიონალი ხო, ეგრე ამბობენ. პროფესიონალი ადამიანი და დეტალების უყურებს და იმიტომ ხანდახან ჩემი საქმეც გამისწორე და ესეც ცალკე თემა. ძალიან კარგი ადამიანი გულიც, იმიტომ ჩემ ბავშვი რომ დაიბადა, ეგრევე გამმესეჯა. ბავშვის თემაზეც მასწავლა რაღაცეები, მამა როგორ უნდა ქნას ეს და მარტო იმიტომ ვამბობ ოჯახი ვარ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და სულ მინდა რომ წარმატებებული და ბედნიერი იყავით ოჯახი. When we aviation is projects in წარმატებებს გისურვებ. მოგობა. უერთების აღგრძელოს ულოცავ 15 წლის თავს ვიარ აიამშენს. გისურვებ წარმატებას, გაზრდას, წინსვლას. გისურვებ არჩენება მეტი ავირეისები მოგეზიდოთ, ჩვენ კიდევ ყველანაირად ვეცდებით, რომ კარგი ხარისხიანი საწვავით მოგამარავოთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს. პირველი სლოგანი იყო შეშ no fly the world. ეს სლოგანი იყო მოპარული. ეს არის ჩანტების ბრენდია და მას ჰქონდა ეს სლოგანი, მაგრამ უხდებოდა ავიაციას. და მოვიპარე ეს სლოგანი, უნამუსო, მაგრამ სულ მაწუხებდა სინდისის ქეჯა, რომ სადგინახია ქუთაისში ვინმე ხუს უამბობდესო და აკუჩებდა სინდისი. სპექტაკლის მაგიტო იყო შერჩეო. ამ სინდისის ქეჯნა ხოდა ძალიან დიდხანს. გამოვდა ხანი 2011 წელს გადავწყვიტეთ უკვე ვარსენი ამის შესახებ, პირველად წავედით ფრამბოროს გამოფენას პირველად ავიღეთ სტენდი, წარმოაჩინეთ საქართველო და დავიწყეთ ფიქრი, რომ რაღაცა უნდა გავესწრო. და მთელი ისტორია ამ ყველაფერს არის, რომ პირველად შევეჯახე ეგეთ კიდმას, ეგეთ დამოკიდებულებას, რომ საქართველოს ყველა უყურებდა გლობალური ჰენდლერების კუთხით. ლოკალურები საერთაშორისო ბაზარზე არავინ არ გადიოდა, არავინ არ ცდილობდა გაეცნო საქართველო, დაენახვებინა რა არის საქართველო და ყველა მუშაობდა სხვადასხვა კომპანიის, საერთაშორისო კომპანიების მეშვეობით. უბრალოდ იყო სხვადასხვა დიდი კომპანიები, რომელთაც ჩვენ თამაშობთ, მაგრამ ის რომ გაშულებდნენ და
შეექმნათ რაღაცა და ეჩვენებინათ, რომ ჩვენ ვართ ქართველები და ნებისმიერს რომ გემსახურებენ, მაგრამ ჯერ ვართ ქართველები, ეს ძალიან თითქმის არ ხდებოდა, ჩვენ ვართ დაახლოებით პირველი კომპანია. 2011 წლიდან მოყოლებული ჩვენ ფაქტობრივად არაჩვეულებრივ გამოფენაში როგორი მასწავლებლად თქვენ გარდაცვლილები ხართ და ომის შემდგომ ასეთ გამოფენაში არ მიგიღებთ მონაწილეობა და ჩვენ ვცდილობთ ყველა გამოფენაში მივიღოთ მონაწილეობა, რომ ვაჩვენოთ ვართ ქართველები, ვაჩვენოთ ვართ განსხვავებულები და ბევრი ფიქრის შემდგომ დაიბადა სლოგანი Try local to feel the difference. სლოგანის მიზეზი იყო ის, რომ ჩვენ ვაჩვენოთ ყველას, რომ ჩვენ ვართ ადგილობრივი, მაგრამ შეგვიძლია საერთაშორისო ბაზარზე გამოვიდეთ როგორც სანდო პარტნიორი და ვაჩვენოთ, რომ უკეთესია იმუშავო იმ ადამიანთან, ვინც ადგილზე ისტავს ბაზარს, ვიდრე იმუშავო შუამავლის მეშვეობით. სწორედ ამიტომ დაიბადა ანდორტის იდეაც. და რატო გეტყვით? ბატონო ლევან ხავაზოდა არაჩვეულებრივ დესერტს, რომელიც დამეწოდეთ არანაკლებ გემრიელია, როგორც სხვა კერძი, რომელიც თქვენ იგებთ, მაგრამ მინდოდა რაღაც განსხვავებული ყოფილიყო და ამიტომ მინდა ბიჭებო ეს დავაფიქსირო და ბატონ დათოს გადავუგზავნი. თხოვეთ არსებობს ეს კომპანია დიდებული სპორტები და მას აქვს მარონის ხაზი. ბატონ დავით გორგოჩიძეს თხოვეთ დახმარება და შექმნა ინდივიდუალური ტორტი, რომელიც სერიულად აიწარმოება და თითეული ბორთია არის ცალკე დესერტი, რომელიც შედგება სხვადასხვა ქართული გემოებით და მინდა რომ დააგემოთ. ამიტომ კონსპია Try local to feel the difference.